მშობელო სასტავო? თქვენი ქალიშვილის ხელი ათხოვოთ რა. გაბრძანდეთ? მათხოვოთ, სულ ვერ გავიგე, სულ ხარდი. თუ შეიძლება თქვენ ქალიშვილის ხელი რომ ვითოვნო რა. ეს მინდა. ვითოვნო, ვერ გავიგე, სულ ხარდი იქნებ უფრო. დავჭირს, ბიჭო, უთო ვითოვნო და გოგო მათხოვო. უთო მათხოვო და გოგო ვითოვნო რა. რომ მათხოვოთ რა ცოტა ხანი. დამანე რა თავი რა ვაფშე რა ნერვებს მიშე. მე თვითონ ვიტყვი რა. კაროჩე, იმის თქმა მინდა რომ წოლი მესაჭიროება სასწრაფოდ რა, თორე კაფელს ვაპრევ სახლში უკვე თო ისე რა. კაფელს ვამტვრევ, კაფელს, იმიტომ რომ არ ვარ და გენაცვალე ეხლა რაც კაფელი შემოდის, ვერ გავიგე. რა ამთავრობა რაც კაფელი შემოდის, არაფერი არ ვარ გა. ახლოს ვორონეჟი და კაფელი ჩამომქონდა სემისა ჩეტვერტიში, ის იყო კაფელი. ვერაფერთ ვერ დაამტოვდი. მართლა სიყვარულს და სიყვარულისადმი გრძელოს, ანუ უნდა ეიდა, ბესარიობიძია, ჩემი და. ოგენაცვალე, ესა დაიდა, მე მინდა ესეთ კაი ესებში და სუფებს სახლში და ესეთ კაი ნოტაზე ერთი ჩემი დაწერილი ლექსი წაგიკითხოთ რა. მე როგორ მიყვარს ბიჭი რო კითხულობს. ჩემი დეი ესთადეი სიყვარულის ბევრი დღეი. ცოტა ხურდა განმომიგდე, გეხვეწები მაროდეი. ჩემი დეი ესთადეი It's all right, it's okay. ჩემი დეი ესთადეი ყოველ დღე და every day. აგიბა. აა, ოჩო.